სპექტაკლი ჯაყო გოჩა კაპანაძემ ცხინვალის დასთან ერთად დადგა. Ой, შეთეშორის ნუცა მესტუმრიშვილი მონაწილეობს ამ სპექტაკლში. მართლა? არ ვიცი, დღეს უბრალოდ ნუცა მესტუმრიშვილი მინი გადაცემასაც ნახავთ. პიესა, რომელიც ჯაყოს ხიზნების მიხედვით შეიქმნა ახმეტელის თეატრში პირველად გამოჩნდა. აი ნუცა. აი ნუცა. გამოჩნდა? კი. სპექტაკლი ხალთა მიმართ ძალადობის თემას მიეძღვნა. პიესაში გოჩა კაპანაძემ ჯავახიშვილის რომანის დასასრულის შეცვალა. ის ყოველასათვის მოულოდნელი ფინალი თავდება და მარგ უკლავს ჯაყოს შენწარმოედგინე მაკო. რეჟისორი ამბობს, რომ ამ ჟესტით სურდა ქალის სიძლიერისთვის გაესვა ხაზი. ცხინვალის დასთან ერთად სპექტაკლში თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტების მონაწილეობენ. სპექტაკლის პრემიერა ზაფხულში ბათუმის თეატრში შედგა. აღსანიშნავია, რომ ცხინვალის თეატრს შენობა არ აქვს, ამიტომ ის საქართველოს სხვადასხვა ქალაქების თეატრებში თამაშობს. აქ არ არის მხოლოდ იმ მოდი ასე ვიტყოდი იმ ღირებულებებზე, რომელსაც არის დაწერილი თავისთავად ნაწარმოები. აქ სხვა პლასტის, სხვა ფერი წამოვიდა, წამოვიდა ქალთა ძალადობის მიმართ ბევრი პოზიციები, წამოვიდა ჩვენი პოზიცია თეატრის, რომ ძალადობა არის ყველაზე დიდი დისკრედიტი მინაცია ადამიანებისა და საერთოდ თავისუფლების აკრძალვა არის ყველაზე დიდი მოდი ასე ვთქვით დანაშაული. მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნა მიღებული ჩვენ თეატრში, რომ ეს სპექტაკლი გაკეთებულიყო და ძალიან დიდი პასუხისგებლობით შეუდექით ამ საქმეს, ესე ვთქვით. რა ვიცი, რა გამოვიდა მაყურებელი შეაფასებს, უკვე შეაფასა კიდევაც. ძალიან დიდი პასუხისგებლობა იყო არა მარტო ჩემთვის, ყველა სტუდენტისთვის, იმიტომ რომ ბატონ გოჩესთან ჩვენ ურთიერთობა ქონდა თეატრალურ უნივერსიტეტში და ძალიან გაგვიხარდა, როცა დაგვიცახა და ამ სპექტაკლში დაგვაკავა. და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ კიდე გავაგრძელებს მათთან ურთიერთობას.